ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის თბილისში 2015-ის და ევროპის მძლეოსნობის გუნდური ჩემპიონატის თბილისი 2014-ის საორგანიზაციო კომიტეტებმა ელიტ ელექტრონიკსთან მემორანდუმი გააფორმეს. მემორანდუმის ფარგლებში კომპანია ჩემპიონატებს პლატინის სპონსორობას გაუწევს. ურთიერთშეთანხმების მემორანდუმი გაფორმდა აუთ დორჯისთანაც, კომპანია ფესტივალების სარეკლამო მხარდამჭერი გახდა. თითოეული სპონსორი და მათი სიმრავლე პირდაპირ მეტყველებს თუ რაოდენ დიდია დაინტერესება ჩვენ ქვეყანაში მსგავსი ღონისძიებების ჩასატარებლად და სამომავლოდ, როდესაც მოხდება შეფასება ამ ღონისძიებების, ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი, რომ გარდა სპორტული სამყაროსი, ბიზნეს სექტორიც აქტიურად არის ჩართული მსგავსი ღონისძიებების ჩატარებაში. მოხარულები ვართ, რომ ესეთ მონაწილეობას ვღებულობთ ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან პროექტში, რასაც ჰქვია ოლიმპიური თამაშები და ეს ითვალისწინებს ჩვენის მხრიდან, ჩვენ მაქსიმალურად ხარჯს ვუჭერთ ამ პროექტს და ითვალისწინებს ძალიან მნიშვნელოვანს იმას, რომ ქვეყანაში პირველად ტარდება ეს ოლიმპიური თამაშები. კომპანია Outdoor G გახდა ექსკლუზიური მხარდამჭერი სარეკლამო კუთხით ახალგაზრდული ოლიმპიადის. დიდი მადლობა ოლიმპიურ კომიტეტს.